ბავშვობის 17 საათი 10 წუთი ზუსტად სრულიად საქართველოში დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთსა და ვინც ახლა გვიყურებს ალბათ მიხვდებოდით დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი მსურს წარმოგიდგინოთ ავტორ შემსრულებელი ფატი ბროლაშვილი მოგესალმები ფატი საღამო მშვიდობის და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ესე იგი დავამატოთ ის რომ უამრავი სიმღერის ავტორი, თავად შემსრულებელი და მოკლედ ძალიან საინტერესო მუსიკოსი, ასევე მომღერალი, რომელსაც საკმაოდ ბევრი ნახვები აქვს YouTube არხზე. და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ალბათ დღევანდელ ცხოვრებაში მუსიკოსისთვის. მოგესალმები პირველ რიგში ჩემო გოგო, მივესალმები ჩვენს ერთგულს მენელს და მოვიკითხავ. კი, ძალიან მოვიკითხოთ. ემიგრანტებიც მოვიკითხოთ, რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს ხოლმე. მოვიკითხოთ ემიგრანტები და რა თქმა უნდა მოვიკითხავ ჩემს მეუღლეს, მოვიკითხავ. ნოდარი მოვიკითხოთ. კი ბატონო. და ეხლა გითხარი როგორ ხარ, რა სიახლეებია შენსკენ, რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ. მე მგონი აი რაღაცა კოვიდის პერიოდში საკმაოდ ხშირად ხდებოდით ხოლმე ერთმანეთს და იმდენად ხშირი არ იყო ეს ღონისძიებები და კონცერტები. ვიცი რომ აი ბოლო პერიოდში საკმაოდ ისეთ დატვირთული გრაფიკი გაქვს, გარდა იმისა რომ წერ ახალ სიმღერებს, ასევე მიწვევებიც გაქვს, ხო? კი, მიწვევებიც, კონცერტებიც, საქველმოქმედო კონცერტიც, რა თქმა უნდა, გამაკეთეთ ახლა უკრაინის და სახმარ ყველი ახალციხეში ქონდა. ანუ ისედაც კონცერტებზე მივიღე ბევრ კონცერტზე მივიღე მონაწილეობა და ასე ვთქვათ გაცოცხლდა ჩვენი სფერო. დაბრუნდა, ხო? კი, დაბრუნდა. ნუ ნელ-ნელა დაბრუნდა. კი. მე უნდა მეთქვა ზუსტად ნელ-ნელა ამოძრავდი ჩვენს სფეროს. ჩვენ რიტმში ჩავჭდებით. კი, ჩავჭდებით და ნუ რა თქმა უნდა მადლობა. ესე იგი მე მინდა აღნიშნო აქვე რომ ჩვენ წინა შეხვედრისას ჩემს გადაცემაში დავაპრემიერეთ სიმღერა დავთვრები. რომელიც უკვე სატელევიზიო პრემიერაც იყო ამ სიმღერაზე გაკეთებული და საკუთ ისეთი ბევრი ნახვები ქონდა, იცოდა ის YouTube არხის თემას დაუბრუნდები და პლუს ამისა შემდეგ უკვე ჩვენს ეთერში ძალიან მოთხოვნადია. კი, სხვათა შორის რაღაცა აკეთებდი მსგავს სტავკებს ამ სიმღერაზე, როცა აკეთებდი. არა, საერთოდ არ მეფიქრია, ნახდა და არ მეფიქრია ხა ეს სიმღერა თუ ამდენს მიზავდა რა. ძალიან შეიყვარა მსმენელმა, ძალიან ბევრი მირეკავს მინუს მთხოვენ, რა თქმა უნდა, რომ აი გთხოვენ ამ სიმღერას და რესტორნებში რომ შევასრულოთ. TikTok-ზეც ძალიან მოწონება დაიმსახურა ამ სიმღერა და ну აი რა ვიცი, ძალიან ასე ვთქვათ, კარგად წავიდა და მადლობა მინდა გითხრა ეს ჩემი მსმენელის დამსახურება. ეს იმის ბრალი ალბათ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვლის რომ ახლა ჯობია რომ დათვრე ხანდახა. სხვათა შორის რთულია ფხიზელი თვალი თუ ყურო. სხვათა შორის ძალიან ბევრს უკითხია რომ ამ დალევა გიყვარს რაღაც ამ სიმღერის მერე და მეთქი არა, ანუ არ შუაში ხარ რაღაცა დოზით, ყველას მიყვარს, რაღაცა აქვს რა, ზოგი ისე ფიქრობენ რომ აი მე დავთვრები და მე ну, რა ვიცი, წამოვიდა სიმღერა, აი ეს სიმღერა ზუსტად აი ამ ცხოვრებაზე, ყველაფერი სიყვარულზე, ყველაფერი ამ სიმღერაში რა, ასე ვთქვათ. აღწერილი, აღწერე და რა ვიცი, ძალიან ბევრმა შეიყვარა და არ მეგონა რა მართლა, ასე თუ მოეწონება. ასე სიყვარულს და მოწონებას და დაიმსახურება. ხო, თან მოკლედროში არ მეგონა, ну, YouTube-ზე თავისთავად და აი მარტო YouTube-ი და ესე არ ვიცახი რა, აი ძალიან უთღე არ არის რომ არ დამირეკოს ვიღაცამ და არ მითხას რა, აი ასიღერის მინუსი მომეცი რა და ხოვენდა. ხო, მე როგორც ვიცი თან ეხლა კარგია რომ შენ დაიწყე მაგ თემაზე საუბარი, ანუ მე როგორც ვიცი შენ საკუთრივ ხელგაშლილი ხარ ამ მინუსებთან დაკავშირებით. კი, რა თქმა უნდა, იცი თაკო, სხვათა შორის ძალიან კარგი, მადლობა რომ ეს კითხვა დამისი. იცი, არავის არ ვეუბნები უარს მინუსზე რა, იმიტომ რომ სიმღერას ვქმნი, იმიტომ რომ მარტო მე არ ვიმღერო, არა, უნდა იმღერონ, შეასრულონ, რა თქმა უნდა, მაგრამ ну ცოტა ცუდად შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ მინუს როცა გავცემ და ну ვეუბნები რომ იმღერე რესტორანში, ну იმღერე, იხარე, იბედნიერე ვეუბნები, მაგრამ ну ესენი ფიქრობენ რომ შეუძლიათ მათ ჩაწერონ ამ მინუსზე, გადაადონ თავისი ხმები, თავისი ფოტოები და დაადონ და დაკ ესეთ რაღაც. ну რა ვიცი, რა ვფიქრობ, რომ ეს უკვე ზედმეტია. მე იმის უფლებას არ ვაძლევ, თუ მასე იქნება, მაშინ გავყიდი სიმღერას, ან არ მემეტება, იმიტომ რომ მე უნდა შევასრულო. სიმღერის უფლება აქვს
მაგრამ ჩაწერის უფლება არ აქვს. ხო, აი გაყიდვის თემასაც საინტერესოა. მე როგორც ვიცი, შენ არც გემეტება შენ სიმღერა და არანაირ ფასად არ გიღებს, რომ გაყიდებდე ჩვენ ხშირად თქვენი ამაზე საუბარი. მე გთავაზობდი კიდეც, რომ მეთქი რატომაც არა, ხო? იმიტომ რომ ეს რაღაცა ერთგვარი ფინანსური დაინტერესებაც არის და მეორე ის, რომ თქვენ შენ სიმღერას სხვა შეასრულებთ. მე ვიცი, რომ ძირითადად ჩუქნის სიმღერებს და არ ვიცი. აი, ჩუქნი, ჩუქნი, მაგრამ გააჩნია ვის. ძალიან უნდა მიყვარდეს ადამიანი, ძალიან უნდა ვაფასებდე, რომ მე გამემეტო. გაიმეტო შენი სიმღერა. ხო. იმიტომ არა, რომ აი დაუშვათ მე ყველაზე მაგარი სიმღერები მაქვს. არა, ნუ ეს ჩემი ფიქრები, ჩემი გრძნობები. ჩემთვის ძვირფასი ადამიანები შეასრულებენ, ვიცი ზუსტად ისე. როგორც მე მესიამოვნება და და ყოფილა ერთხელ შემთხვევა, ალბათ იქნებოდა კიდეც, ვისაც სურდა რომ იგივე რაღაც გარკვეული თანხა გადაეხადა, ამათი ძალიან ბევრი დამეკონტაქტა იყო შემთხვევა, აი უკვე ჩაწერილი სიმღერაზე, სტუდიურად ჩაწერილი და ატვირთულ სიმღერაზე, ისრაელიდან მქონდა შემოთავაზება, რა აი დუეტი, მე და ფანდურას დუეტი, ჩემ და ფანდურას დუეტზე გენაცვალები მაგ სიმღერაზე, რა ანუ მოგყიდე, გქონდეთ თქვენ თვითონ ატვირთული და კი ბატონო ავტორს ყოველთვის უნდა მაქვს მაგის უფლება, მაგრამ რაღაცნაირად ვერ დათმე, ვერ დავთმე. გასაგებია. კარგი, ისევ მინუსების თემაზე დავდგმობთ. ხო, მინუსების თემაზე, ანუ მე უარს არავის არ ვეუბნები. კიდევ გავიმეორებ, სიმღერა იქნება, იმიტომ რომ უნდა ვიმღეროთ ყველა. კი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა გარკვეული პერიოდი, ზოგჯერ ეჩქარებად კიდეც მინუსის მოთხოვნა, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი უნდა იყოს გასული, რომ მისცე ავტორ შემსრულებას ან იგივე მომღერალს, რომ მოდი და მისი შესრულებით ეს ყველაფერი გაჰიტდეს, გახდეს პოპულარული და შემდეგ მოთხოვე. ანუ ზოგჯერ არის ერთი დღის დადებულია სიმღერა ან დაპრემიერებულია რადიოში ან ტელევიზიაში და ცოტა არ იყოს უხერხულია მაგ დროს სიმღერაზე უნები მომეცი მინუსი უნდა ვიმღერო. თქო, ამ სიმღერაზე სხვათაშორის, აი სხვა სიმღერებზე არა, მაგრამ აი დავთრებიზე სატელევიზიო პრემიერა იყო თუ არა და მეორე დღეს მეუბნებოდი რომ მინუსი იქნება მოგცე და ყველას მეუბნებოდი რომ მეთქი არ მაქვს პრობლემა, მოგცემთ უბრალოდ რადიოში მაინც მაცადეთ გავაპრემიერო და მე მოგცემთ რა. თორე არავის არ ვეუბნები უარს. რა თქმა უნდა, თავისი დრო აქვს რა, მართლა. ყველაფერს, კი ბატონო, იმიტომ რომ არ შეიძლება როცა ერთი დღის დაპრემიერებულია სიმღერა, ეგრევე და მე უკვე ისე მოითხოვა და შენ ჩაწერო და დავწრობი სიმღერაზე ისე ვიყავი, რომ მეთქი ხანი შეთ ადგილას ვარ, რომ აი არ შემიძლია გადავაგზავნო მინუსი. არა, ნუ მინუსი გადავაგზავნო, არ მქონია რაღაც შანსი და მე ავდექი და YouTube-ზე ავტვირთე караоке. მეთქი იმღერეთ караоკეთი. А, კარგი, ეხლა დღეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში შენ, ну, თავისთავად სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდე, წარმოგვიდგენ სიმღერას თუ კი არ გიყვარდი. სხვათაშორის ძალიან კბილად მახსენდება ის პერიოდი, როცა ეს სიმღერას დაპრემიერდა, იმიტომ რომ შენს რეპერტუარში, ასე ვთქვათ, რომ მკითხოს ვინმე, ვთქვათ, რომელი სიმღერები მოგწოს, ხო არის ეხლა სხვაობა სიმღერებს შორის, ანუ კი, ყველა კარგია თავისუფლად, მაგრამ ეს სიმღერა მე პირადად აი გამორჩეულად მომწონს. ეს და კიდევ რამოდენიმე. აი, კარგი, ახლა მითხარი, ახალ სიმღერას რა შეეხება? სიმღერა გაუბედე, სიმღერა გაუბედე და შეგიყვარე ჩემი ხარ. ეგ სიმღერა არ მახსოვს უბრალოდ რა როდის დავწერე, არ მახსოვს. რა ვიცი, ალბათ ეს ახალი არის. ახალი არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როცა დავთრები ჩვენ დავაპრემიერეთ, ამორ შორის ვარჩევდით, არა? კი, სიხარულა. უბრალოდ გეტყვი, დაწერილი ძალიან ბევრი სიმღერები მაქვს. ეხლა ხო იცი რა დაწერილი ბევრი მაქვს და ეს სიმღერა გაუბედე, მართლა არ მახსოვს. უფრო წინ მქონდა დაწერილი, უბრალოდ სტუდიურად ჯერ ჩავწერე დავთრები. და მე რა ჩავწერე ეს, თუმცა ეს გაუბედე უფრო ადრე მქონდა დაწერილი. ანუ რა ვითარებაში და სადა როგორ დავწერე არ მახსოვს, ალბათ როცა გაუბედე და შევიყვარე მაშინ დავწერე. ძველი უნდა იყოს წესით, არ მახსოვს როდის დავწერე, მაგრამ ჩაწერილი. ესე იგი ტექსტი, მუსიკა ყველაფერი შენ გეკუთვნის. კი, რა თქმა უნდა, ტექსტიც მე მეკუთვნის, მუსიკაც მე მეკუთვნის. არანჟირება ზაზაკო გოჩიტაშვილი, ისე და ისე მადლობა მინდა გადამოხადო. მოგლეთ საკოც ხშირად სიმფონირებადაც მაგასთან თანამშრომლობ. გოჩა ტალახაძე, ანუ ორი სტუდია მუშაობდა რა და მადლობა მინდა გადავუხადო გოჩასაც. ცოცხალი ინსტრუმენტები გვაქვს? არა, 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 უბრალოდ სიმფონირება გოჩა სტუდიაში გაკეთდა და არანჟირება მთლიანად შეიკრა ზაზა გოჩიტაშვილმა. და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ ორ ადამიანს, ტექსტი და მუსიკა, რა თქმა უნდა. მე მეკუთვნის.
ხო და სანამ ეხლა ჩვენ გავაჟღერებდით ამ სიმღერას ორი ოდე სიტყვით კიდევ თუ შეგვიძლია რამე ისეთი აღნიშნოთ სამომავლოდ რა ხდება რამე დაგეგმილი ხომ არ გვაქვს ფიქრობ სხვათაშორის თაკო და სიმღერა ბოლოს როდის დაწერე ახალი ეს უნდა კითხო იმიტომ რომ აქ როცა მოდიხარ ყოველთვის რამოდენიმე სიმღერა ესე იშლება მე ერთი მომწონ შენ ამბობ რა არა ეს მინდა მე რაღაცნაირად თახვდებით ხოლმე და დარწმუნებული ვარ ეხლა რაღაცა ახალიც იქნება დაწერილი ახალი არის დაწერილი გაგიგებ ასეთი სახელწოდებით და უკვე ჩაწერილი არის სტუდიურად რა თქმა უნდა ექსკლუზივი ექნება რადიო არტის გაგიგებს იმიტომ რომ მე ბედნიერი ვარ აქ ამ რადიოში და ერთგულად თანავშრომ. ხო და ბედნიერება ის სადაც მართლა გულს უხარია. კი, აი მართლა გულს უხარია და ყოველთვის ბედნიერებით მოვდივარ, ყოველთვის კაი ხასიათები მაქვს, კაი შემართებით აქ. თქვენთან ძალიან მიყვარხართ, ისევ და ისევ მადლობა მითხა გადაგიხადოთ თქვენ გვერდით გომისთვის, დაფასებისთვის, აი ეს ჩემი ნიჭის დაფასებისთვის ასე ვიწყოდი. შენც ასევე დიდი მადლობა ერთგულებისთვის, სიყვარულისთვის და ხო ახალი სიმღერა გაინტერესებდა. ანუ ჩაწერილი სტუდიურად ხო ჩავწერე ახალი და კიდევ მაქვს ერთი სამი სიმღერა 24-ში ერთი შევაჭრე. შენ კოვიდის დროს არ ჩერდებოდი და ეხლა აწი რა გაგაჩერებს? არა მე ვერაფერი ვერ გავაჩერებს ალბათ რა ვიცი. არა ძალიან მაგარია, აი მართლა ძალიან მაგარია ადამიანს იმდენად გიყვარს შენი საქმე, შენი პროფესია, რომ აი ეს მოდის და მოდის მუზები თავისთავად უნდა დაიწეროს, უნდა გაკეთდეს და მე როგორც ვიცი, შენ გაქვს უკვე საავტორო სადღაც 60-მდე, ხო? არა. უფრო ნაკლები ვთქვი მე? ა 80. ესე იგი ბოლოს რო ვიყავით 60 იყო. არა, არა, ბოლოს რო ვიყავით 80 იყო და ხა ცოტა მეტი. აა, ცოტა მეტი არის. იმიტომ რომ ერთი დავთრები გავაპრემიერებთ, კიდე ხო მეორეს ვაპრემიერებთ და ერთი უკვე მზად გვაქვს. ხა, იმიტომ რომ ყოველთვის ეგეთი სიტუაცია გვაქვს ხოლმე, რომ აი ძალიან ბევრი სიმღერა არის და ვარჩევთ, ვარჩევთ. ნუ მე რაღაცა ის მომწო შენის მოგწო და გამოგიწდები ხასიათში როგორ ვარ. ანუ დავთრები რო გავაპრემიერეთ ეს სიმღერა ხო გავედი რაც და დღეს გავაპრემიეროთ ეგ მქონდა ხო ჩაწერილი და ნუ შევთანხმდით დავთრობიზე და ამ დროს მინდა და გავედი მაგრამ ეხა დღესაც შენ არ გინდოდა ეხა გეტყვი ახალი ხო ჩავწერე გაგიგებ გინდოდა დღეს ხო რაღაცნაირად მინდოდა გაგიგებ თუმცა გაგიგებ მაინც აქ იქნება ხო რა თქმა უნდა ხანუ რა პრობლემა არის დაპრემიერდება ისე და ისე მაგრამ ცირის მეშინია თაკო გამოგიწდები აი გაგიგებ დროსანა მოვა გაპრემიერების მე კიდე სხვა დაიწერება მე დაწერება ჩაიწერება და უკვე მე გეტყვი აი თაკო აბა კარგად მოისმინე რა აი სხვათაშორის მე გირჩევ რომ მაინც გაითვალისწინო ჩემი აზრები იმიტომ რომ დიდ სიყვარულზე ზუსტად მსგავსი სიტუაცია მოხდა ალბათ გახსოვს იმიტომ რომ მაშინაც ბევრი სიმღერები იყო ასარჩევად და მე გითხარი რომ მოდი დიდი სიყვარული იყოს და დიდი სიყვარული სხვათაშორის მარტო აქ გატანაზე არა დიდი დამსახურება არის ამ დიდ სიყვარულთან დიდი დამსახურება შენი ამ სიმღერის გაჩუქებას ვაპირებდი რაღაცნაირად არ მინდოდა რომ ჩავ წერა, იმიტომ რომ ეს ხო იცი როგორ და რანაირად ჩაი დაიწერა ეს სიმღერა და რაღაცნაირად არ ვფიქრობდი რომ მე ვიმღერებდი რა ამ სიმღერას, ვფიქრობდი მე თქვენს ვაჩუქებ რაღაც და მახსოვს ჩემთან იყავით სტუმრად და მაშინ მითხარი რომ არაფათი ეს სიმღერა ძალიან მომგებიანი, ძალიან კარგი, ძალიან ხილი გემრიელი. ხო წაიღო კიდეც რაღაცა. კი, სხვათაშორის და მე კია ჯაჯენძეს შოუში რომ გავიტანეთ ეს სიმღერა, ანუ მის მე ამის მინუსებსაც ვხვდნენ და ეხლაც კონცერტი რო ქონდა, ანუ თუ შეასრულებ რა ის დიდი სიყვარული იქ რომ ღერა. კი. აი ძალიან მოგწონს და ვაიმე ჩვენ ეს ამ სიმღერით მწერენ და რაღაცა. Ну, ფიქრობ მეთქი თაკო, ვაუ. ხო, ასე რომ მადლობა. კარგია, მოკლედ რომ გაითვალისწინე და დღესაც შემიძლია აღნიშნო, რომ დავთრები და დიდი სიყვარული რაღაცა ერთნაირად მოთხოვნადი არის. ჩვენს ეთერში. კი და ვიტყოდი სხვათაშორის რომ არა იმიტომ რომ კარგი მეგობარი ხარ და კარგი ის ხარ, ანუ კარგი ისმენა, კარგი ყური გაქვს და კარგი რჩევები შეგიძლია, იმიტომ რომ ბევრი რჩევა გამითვალისწინე. თავარია კეთილი რჩევები მივცეთ ერთმანეთს და მართლა გულიც იკეთე გვინდოდეს. კეთილი რჩევებს ვიღებ ხოლმე შენგან და ყოველთვის ანუ ასე ვთქვათ, კარგად მიდის ჩემი საქმე. მადლობა აი ამ მეგობრობისთვის, აი მერჩევებისთვის და გვერდით გომისთვის. როგორ გეკადრება ჩემო საყვარელო. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და მოდი გავუბედოთ ახლა დავაპრემიეროთ ეს სიმღერა. რამეს ხომ არ დავამატებთ? Ну, ნოდარი კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ ჩვენი ეთერში, ვარ გაბრაზდეს. ახლა მე დავავიწყდიო ამ ხალხსო ჩვენს ევროპაში მყოფი ნოდარი. არასდროს არ დაგვავიწყდება, რა თქმა უნდა და მე განსაკუთრებით არ დავავიწყდება. მოვიკითხავ ისევ და ისევ ყველა ემიგრანტს ვაჩუქებ, ჩემს ერთ სიმღერას კი არა, ყველა სიმღერას და ჩემს მსმენელებს
დიდი მადლობა სიყვარულისთვის, დაფასებისთვის. მადლობა პირველ რიგში უფას იმისთვის, რომ მე აი სწორ გზაზე მივდივარ. და მადლობა თქვენ. გვიყვარხართ, წარმატებით.